მაგისალმა ვიტკა გათიევიზე, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, ცალმხრივი სიყვარული არ არსებობს. ეს მარტოა და არასრულფასოვანი ემოცია, ნერვების, დროისა და რესურსის ფუჭად ხარჯო. ასტროლოგიურად რომ ვიმსჯელო, დაახლოებით იგივე ვერდიქტის გამოტანა შეგვიძლია, იმ მცირე განსხვავებით, რომ შესაძლებელია ზოგჯერ ცხოვრებაში კარმული ვალის გადასახდელად გვეძლეოდეს ზემოთხსენებული მტანჯველი ურთიერთობა. თუმცა ამჯერად კარმულ ასტროლოგიაზე არ გვექნება საუბარი. დღეს ვისაუბრებთ მიზეზებზე, ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით, იმისა, თუ რატომ არ უჩდება მამაკაცს ქალის მიმართ სიმპატია ან მიზიდულობა. მაშასე, ვერძი არასოდეს დაინტერესდება თქვენით, თუკი თქვენ აქტიური ქალი ხართ. იქით იჩენთ ინიციატივას, ურეკავთ, უყენებთ ულტიმატუმებს, აიძულებთ სიტუაცია მართოთ. კუროს სიცივის მიზეზი თქვენს არასტაბილურ ხასიათში უნდა ეძებოთ. როგორც ჩანს, მის თვალში ემოციურად არამდგრადი, ჭირვეული ქალის იმიჯი ჩამოგიყალიბდათ, ამიტომაც იგი არ გენდობათ. თუ კითყუპის ყურადღების მიქცევას ვერ ახერხებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ინტელექტუალურად ღარიბი ან მენტალურად მოსაწყენი ადამიანი ხართ მხოლოდ და მხოლოდ მის თვალში. კირჩები თუ ახლოსაც არ გიკარებთ, ესე იგი უხეში, ნაკლებად ტაქტიანი, პირდაპირი და ხმაურიანი ქალი ხართ. ლომს თუ არ მოუხვედი თვალში, როგორც ჩანს, თქვენში მეძრულმანი, ძუნწი და ზედმეტად ეშმაკი ქალი ამოიცნო. ქალწულის სიმპატიას ვერ იმსახურებთ, თუკი თქვენი იმიჯი და ჰიგიენისადმი დამოკიდებულება არც თუ ისე კარგია. იქნებ სხვები ბერს კი ამჩნევენ, მაგრამ ქალწულის შემთხვევაში დაუარცხნელი თმა, მოუწესრიგებელი სახის კანი ან ფრჩხილებზე გადაცილებული ლაქი უდიდესი ბარიერია იმისთვის, რომ თქვენთან ურთიერთობა დაიწყოს. სასწორის მოხიბლო თუკი გაგიჭირდათ, როგორც ჩანს, ზედმეტად ხისტი პირდაპირი და აქტიური ქალი ხართ. კარგად დააკვირდით, როგორ მიმართავთ ხოლმე გარშემო მყოფებს. მორიელის მიმართ გრძნობები თუ გაგიჩსათ, თანაც ცალმხრივი, ეს საერთოდ არ არის გასაკვირი ფაქტი. თუმცა იმაზე ფიქრს ნუიჩქარებთ, რომ იგი თქვენით საერთოდ არ ინტერესდება. გაითვალისწინეთ, გულგრილობა მორიელის საყვარელი მანერაა. თუკი სუფთა სულის და გულწრფელი ადამიანი ხართ, ადრე თუ გვიან კარტებს იგი აუცილებლად გაგიხსნით. მშვილდოსანი მამაკაცის მიმართ სიმპატია ყველა ქალს მარტივად უჩდება, მაგრამ თუკი არაფრად გაგდებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ზედმეტად შეაშინეთ. თხისკას თუ დაადგით თვალი და იგი აისბერგული სიცივით გპასუხობთ, არც ამაში არის გასაკვირი არაფერი. თხისკა ემოციურად ძალიან ძნელია და გვიან იხსნება. მერწყულის სიმპატიას ვერ ასდროს დაიმსახურებ, თუკი თქვენ ზედმეტად წესიერი, ზედმეტად სტანდარტული და მოსაწყენი, ჩვეულებრივი გოგონა ხართ. სასურველია თავს მაქსიმალურად მისცეთ უფლება სხვადასხვა სახის სიგიჟეების გამოსავლენად, ასე მის სიმპატიას უთუოდ დაიმსახურებთ. თავზებისგან თუკი ვერ აღირსეთ ემოციურ ნატამალს, როგორც ჩანს, ხშირად ესმის თქვენგან მწარე შენიშნები და რეპლიკები, რომელთაც გარშემო მყოფთა მიმართ იყენებთ. ალბათ ამიტომაც გადაწყვიტა პირში წყალის ჩაგუბება, თავადაც რომ არ მოხდეს შავ სიაში, ცოტა მეტი სითბო და ტაქტი გამოიჩინეთ მის და გარშემო მყოფების მიმართ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.